Salam, și dobi să te cunoști corect. Argumentează, mă var jurnalistit. Hei, cine nava maestros? Irculiu scandali. Cerki da varda suflă bulă. Rahal detalii biar se bobsam baza visa obre prezgada temași. Să zic adobiști. Sunt obiliarom și negan secte să amizot tower summer toilos near. Ina camutan ni cap trile bairos. Kit monișulis mimar tro manda datoros da ucone biu. Telecompania maestros șenopa. Mohta tratsulile pebi mohta am boloricuris camaluba și maestros irculiu. Sunt camut din are să zic adobiști interesi. Am sakit tris mimar. Nelebula, dar când ați chemat permaut sau vă trupa pasionat, stare trei zâmte maze vișa obrept, telecompania maestro sa advocati, timp trei capuni e cineva, chiar când ați semestru vorbit, da, se vede advocati ca bătoni, mai n-a copacit. Să am și dobisa, să le întim la tupa, mă pot să ne vestiți, e mai bine, sunt mijloc, când ați semestru mâna ți-l au, vas, ne, albat, arbit ne subiectori, upravo de sesia, mi-am picrop, s-a zgat de vas, martva ți-a interesat, s-a rogor, ca nu-i tarte, pa mă vle ne pita, rai cineva, rabedi elis, maestros, mă aften stuara, is, Strupasul anul trecut a fost și se recordă mai sa hotel. Dar te-ai amorit mai scamba la bășii. În urmă cu tăuți capete metri stai sau bărbat câte gânduri ne respolse chiles. Bolo ucanas câștia chiles nu gătă. Tis dinare mă ulene pentru că au șirabit mai record suiți de sau când debam record suiți. Dres când ideu erthel trodit. Im capătrile bise se rotcăți sulăci măcuanas romelit șuit de câmbers găhtat snobili și dacă sacte sam ministru tower masar martorul capătrile eroskit vorășilor masuda dai toa bine teritoria rato verhelteba se rotcăt capătrile bise sulăci măcuana modit de vesel mă bitcoin mă pune bese pirul și canum martorul cuen are el trebuie martor tauri sam martorul poliției mi sam încuie gan copile bese sa dațaris cueni gan scade bășetan el pirul de câmbers simat legit ramiar condam oludiniro ss rapatan nu știu de când vreți să ucoe capătile baromenii tării administrațiului acte ceabar de bota ucanonul ce ceril pirsanul eroskit marișus tavis pireptan ertat tunce am capătile bășit ceria aran eiri adazi aran mitite boli concretul ceria tau cum ne boli tăut cam avant tavis suplot dacă avem boli parti anu tau cum ne boli ramdeni tau cum ne boli tehlavi agiesti trahan tau cum ne boli ceria tau cum ne boli varit sot ari cos abstractul ne ba vizi tuis tau cum ne boli vari ertit ca vizi tuis cutit ca mare poda perunda mo acțiet canonul cerceuiepsi și negan să cătă ministri și da sormă Dacă mișcăm zâne, băși romuzeți trei poliții apelere, dar eu țin guac ide, anu trei ani dos dat ati trei, așa dar celia concretul i-a dat. Vina idar ma corul băse este tot chiarat, ho, este dos dat ati trei, ho, cât schiate boli gamam zi boli spreida. Ok, bivali cam de, da, tau cum ne bleu șuici rode să cuman moa cera chel, da, unda dai tau bine așa parte, u cu edi dichnis da tau boli unda condes, tau cum ne boli nici nu șuici gaspas, ori da mi tot țin poliția smi martet, celi lobiți gan schiate bit gushin, da trei sve gamoa să chlet, care ne ridia gira ba poliția spreida, trei gushin arico. Amit tot trei stampuri de blat tânăr tătă maestros generalul director tânăr tătă mi-a dat poliția și am văzut că este canonis pargleșii rom vochtes dau conelul patoni eroskit marișulis cam o saclebă am partidat și să vă mișat poliția mi-a pus cu ascuat chores mi-ar minte aut cu aro ai tudi ram vipicro am situația și poliția și da mai simt lângă că pe urisc epicos scandan scovit mai în seama că imediat de ce ne stau pixile poliția spune aici în manț hrade când vers operativ la ceagă bară ce ne sabute vida documentația anu am et abzeu tuat ra mant kvaru andre și umucale stre și ce în gat sunt de pasul sta o strule ca nu stunța raih neba e scolo și întreba și trei cum ar iubit arut cu am da isiți gabi marta poliția am rus da titri spada me magda cer gasul e oricuira ce nu tharit ro aris Magali s-a zugat de vreun interes. Saral de bian, pirul de rucsii, jurnaliste. Saral de bian, pirul de rucsii, s-a zugat de bian. Ho, romul s-a zugat, motonile, tau și magura beleg, maestru suguros. Aras sus pasul nad gadis, da, mi-au ucse neruciun, zalien sub pirul de rucsii, anu, cu cven, anu, romul maestru stana și romul de bian, misia ducati. Mușa opta, da, o nebliu, ca vinda, rom, cven, parci, da, rom. Zalien, marti, magali, tu, tare, tre, adamiani, romul, cefa, canonieri, u canonu, ahe și guleba și la țeria, rugur, țeria, da, se șem de cam, spisa, se usa, s-a mărtul. Ece, adamiani, romul, zgobeze, gada, zgobeze, ca uge par tormet adamien tandertă, taica o telecompanie și nu văd atât hem de iarări pasul chimaze mothovili, ucați rau dat zalen de chit, cuis nici nu spade. Ored am idom, ce nu că achet că iar un nemoc cenu văd aici. Nici nu ești mimar, ca și tu ai spus. Samartal dam sau organul de bismi. Rom, samartal dam sau organul de bismi, rom, adgili ax, Helșețcobas, Carcoeus, Patoni, Roschit, Barișul, Smivart. Mi es ari subra od kit, cuis nici nu spade, da, ari samartal libru, ca argumentele bule, da, sa bute bule, ci tunța, tu oritris vada și rogor, ce în poliția, trebuie poliția și da obiectivele poziția. Ar muhteba, ucanonul, ce ce vrei, pire, biscamusa,
უფლება და მაესტროს სრულფასოვანი აღდგენა, ჩვენ გვექნება იმის უფლება, რომ განვაცხადოთ, რომ ჩვენ ეჯუგებარება პოლიციის ხმებაში. Ეს ორდღიანი ვადა, მოდით ესე ვიტყვი, მე კითხვა უნდა დავსვამ შემთხვევაში, ეს არ არის გარკვეულწილად რაიმე პოზიციის დაფიქსირება, იმიტომ რომ ამ გადაცემაში მხოლოდ სტუმრები აფიქსირებენ პოზიციას. ორდღიანი ვადა, თქვენი მხრიდან ხო არ არის ერთგვარი ულტიმატუმი? Imitom rom tu ki gamozebeli apelirep samshe tkhoshi 30 dghian vadaze es ramdenat kanonieria tseria tu ara es kanonshi rom mas aqs upleba 30 dghian vadaze skavsi vada skavsi vada ar tseria shinagan sakta ministri 757 tsadobashi me khla arminda yuridiul nuansebshi shevide da sazogadoeba chota davabneo es zogadi administratsiuli kodeksi arseus da itqoba administratsiuli tsarmoebis zogadvadebs ukavshirebs tuntsa politsias da gamozebels ub am shemtkhovashi min tsatsarmoebs albat eshleba imashiro es ari specialuri norma specialuri kanoni da შემთხვევაში მისივე გაფრთხილებიდან გამომდინარე. Rato არწერია გაფრთხილებაში, მაშინ 30 დღიან ვადას გაძლევ და 30 დღის განმავლობაში დამიცალე, ხო? გაფრთხილებაში პირდაპირ წერია შავით თეთრზე, რომ დაუყოვნებლივ ჩვენ შევისწავლეთ რა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. წარმოდგენილი განცხადება ბატონ ილია კიკაბიძის, მაესტროს დირექტორის, მივიჩინიეთ ის დასაბუთებულად, ანუ პოლიციას აქ ეტაპი, თუ განცხადება დაუსაბუთებელია, ან რამე სადავოა, საერთოდ არიდებს ამ განცხადებას და ეუბნება მხარეებს, წადით სასამართლოში. პოლიციამ გადადგა პირველი ნაბიჯი და ამიტომაც მათ მემოთხოვნის უფლება მის მიმართ, რომ რახან გააფრთხილე ადამიანი და დაწერე იქ, რომ შენ დაუყოვნებლივ უნდა გამოასახლო ეს ადამიანი, რატო ითრევ პერს, ხო? გავიდა ხუთი დღე, ჩვენ გონივრული უკაცრავა თე არა, ძალიან მნიშვნელოვანი. გონივრული ვადა მივეცით ჩვენ პოლიციას, ხო? ისედაც ვითმენთ უკვე 13 დღეა, ხო? აბსოლუტურად უკანონმდებელია ეს ადამიანი არასად არარეგისტრირებული ხელშეკრულებით, რომელიც უჭირავს ახლა ეს აი ამ ქაღალდის ტოლფასი ეს ხელშეკრულება და აპელირებს იმაზე, რომ მე რაღაც მაუწყებლობებს აღვადგენ, რომელსაც ვისმენთ უკვე 13 დღეა. 5 დღის ვადა მივეცი, ვასრულებ. შესაბამისად დღეს ჩვენ ეს არ არის ულტიმატუმი, უთხარით, რომ ჩვენ ჯერა თქვენი ეს პოზიცია იყო, რომ კანონი ვინაიდან მათი ქმედებები გვაძლევს ამის საფუძველს გამოსცეს გაფრთხილება და შესაბამისად, მაგრამ მეტის მოთმენა ჩვენ არ შეგვიძლია. შენ შეიძლება დისკრეცია, ანუ გააკუთვნება მოსილება 30 დღის ვადაში ეს გადაწყვიტო რაღაცა ნორმებიდან გამომდინარე, მაგრამ ჩვენი თხოვნა და მოთხოვნა, ჟურნალისტები არიან გარეთ, საზოგადოება ზარალდება და აბსოლუტურად უკანონო შეჭრილი პირები უნდა გამოვიდნენ. გადავიდეთ სასამართლო სიბრძეში მერე და იქ ვარჩიე მდინარე პოანმა. კიდევ ერთი კითხვა და შემდეგ ხალხთან მანანას უნდა მოусმინოთ ამ საკითხთან დაკავშირებით. თქვენ საუბრობთ, რომ კითხვა გიჩნდებათ პოლიციის ქმედებასთან დაკავშირებით, ხო? თქვენვე განაცხადეთ, რომ პირველი ნაბიჯი გადაიდგა სწორედ სამართალდამცავებს წარმოადგენლებს ხდნა, როდესაც მათ გამოიტანეს ესეთი გაფრთხილება, რომელსაც თქვენ საუბრობთ, რომ დაუყოვნებლივ უნდა დატოვოს ეროსკი წმარიშვილმა ტერიტორია. ცოტა შეუსაბამოა, თუ კი მან მიიღო ეს გადაწყვეტილება და გააფრთხილა ეროსკი წმარიშვილი, შეისწავლა ილია კიკაბიძის განცხადება და ამის საფუძველზე გააფრთხილა ეროსკი წმარიშვილი, მისივე ინტერესშია, რომ კანონი დაიწყოს. აი, სწორედ კითხვის ნიშანი აქ არ არის, კითხვის ნიშანი არის იქ, როდესაც ჩვენ გაფრთხილებას აკეთებ და მეშვიდე დღეს უგზავნენ, კი ბატონო, ეს ნორმა ვიბადა და წერო დაუყოვნებლი უნდა გამოსახდეს ეს ადამიანი და ამ დროს გადის 5 დღე ამ გაფრთხილებიდან და არანაირ ქმედებას არ ახორციელებ. აქ არის კითხვის ნიშანი. თუ შენ გაფრთხილება ჩააბარე, შეიძლება. მაგრამ რაღაც გაფრთხილებას არ მისცემდა თქვენ. არა, გასაგებია, მაგრამ გაფრთხილებას მისცემდა უკაცრავად მაგალი საზოგადოებრივი ინტერესია და ტელეკომპანია. ეს არ არის ვიღაცა პირი ან რაღაცა. ეს ხისტად ხელისუფლება ამ შემთხვევაში პოლიციის სახით, ხო? თუ უთქვათ სიტყვაზე მას უნდა რაღაცეების გაკეთება და დაგეგმო აქ ვერ გააკეთებდა ამას. აი აქ არის კითხვის ნიშანი, რომ რატო 5 დღე? რა შეჭirdება 5 დღე 12 ადამიანის გამოყანას იმ პირობებში, როცა გაფრთხილებაა ჩაბარებული. გაფრთხილება რო არ ყოფილიყო, მე შეეძლო პოლიციას ეთქვას, მე სწავლობ ამ განცხადებას, მე მან კანონით დადგენილი ვადა და უკაცრავად ჯერ არ მიმიღია გადაწყვეტილება. ამ შემთხვევაში ჩვენი როგორც ადვოკატების არგუმენტები იქნებოდა სამართლებრივ არც მოკლებული და მხოლოდ განცხადება დარჩებოდა. მაგრამ იმ პირობებში, როცა შენ უწერო დაუყოვნე თუ ვისთვის გინდა ეს დოკუმენტი, რო აჩვენე რომ მე კანონით გათვალისწინებული ზომები მივიდე, აი აქაც არის კითხვის ნიშანი და კითხვის ნიშანი რახან თვითონ საიდან წარმოგეშვათ? საიდან წარმოგეშვათ? კითხვის ნიშანი ძალიან მაინტერესებს სახალხო დამცველის დასკვნა, რომელიც ალბათ ამ დღეებში იქნება დადებული. აუცილებლად, მაგრამ აი კითხვის ნიშანი საიდან წამოვიდა? როდესაც მე ამ კადრებს უყურე, პოლიცია მის ნაცვლად რომ ჩვენ გამოვიძახე და შემოგვეჭრა ვიღაცა უცხო ტიპები, ნუ ამ ტიპი აბა რა არის ადამიანები, მე ხალხს არ შემიძლია სხვა შეფასება მივცე და ჟურნალისტებს თქვენ, ანუ და ნებისმიერ ადამიანი ჩაკეთეს და არ უშვებნენ სამუშაო ადგილზე და ჟურნალისტური საქმიანობის ხელშეხსელას უწყობდნენ ხელს და კორდონი გააკეთეს, რომელიც საზოგადოებრივი წესრიგი იღუეოდა. დამნაშავე პირები უნდა გამოიყვანათ, რომელმაც ჩაიდინეს დანაშაული სისხლის სამართლის კანონის გათვალისწინებით. კარგი, ამაზე, ამ დეტალზე აუცილებლად უნდა ვისაუბროთ, ოღონდ ოდნავ მოგვიანებით. მანამდე ხამოდო მანანას ვკითხოთ, ზუსტად აი ამ საკითხთან მიმართებაში, რასაც ახლა ჩვენ საუბრობდით დიმიტრი გაბუნიასთან. ის რომ პოლიციამ მისცა გაფრთხილება, მაგრამ აჭიანურებს
tu arvici canonis talit ecutnis mas uplebaro amplis gamalobashi gamoiqvanos im territoriidan eros kitmarishuli tkventvis es kitqvidebs tu ak qualoperi natelia es minda gavikuchot madlobt pirlot rikshi moqovistvis martlas zalen aktualuri sakitghia ratkma unda kitqvas badebs me minda khazi gausva sitqvas asats kvia dauqovnebli modit ase vtkvat canonshi rodisats vadebs ekheba sakme auchileblat gaqerilia pirdapir da ushvat ras nishnavs 24 saatiani vada ან ერთთვიანი, ან ასე ვთქვათ ერთწლიანი, როდესაც არ არის მსგავსი რამ მინიშნებული იგივე ადმინისტრაციულ აქტში, სიტყვა დაუყოვნებლივ უნდა გავიგოთ აბსოლუტურად პირდაპირი მნიშვნელობით და სრულად ვეთანხმებით იმას, რომ აქ 24 საათიც კი არ იგულისხმება, დაუყოვნებლივ იგულისხმება იმავე დღეს. სხვანაირი განმარტება არ შეიძლება ამ შემთხვევაში არც სასამართლო მისცეს ამას და არც იურისტებმა. აქედან გამომდინარე, თუ კი ხელოვნურად არ სრულდება, ასე ვთქვათ, ეს აქტი, ეს არის პირდაპირ ეთყვი, არ ვიცი, თანამდებობრივი გულგრილობა შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში პოლიციის მხრიდან, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, როდესაც მათ სურთ რაიმე ქმედების განხორციელება მათი თანამდებობრივი უფლებამოსილების ფარგლებში, ისინი ძალიან ოპერატიულად აკეთებენ ამას და ახერხებენ კიდევაც და არ შემიძლია ხაზი არ გაუსვა იმას, რომ აი თვითონ ეს ქმედება ჟურნალისტურ საქმიანობაში ჩარევა იყო და ხელშეშლა, ხო? Ძალიან სწორი კვალიფიკაცია ნამდვილად და ჩვენ არაერთი საქმე ვიცით, როდესაც ჟურნალისტების მიმართ რაღაცა ფორმის წინააღმდეგობა თუ მათი პროფესიული საქმიანობისთვის ხელშეშლა დაკვალიფიცირდა ზუსტად სისხლისამართლის კოდექსის 154 მუხლით და ადამიანები სასჯელს იხდიან დღეს ამისთვის. არაერთი ადამიანი ამ რაღაც ამ თემას შევეხეთ, მინდა უფრო ცოტა დეტალურად ვისაუბროთ ამ საკითხზე. Პირველი განცხადება, როდესაც სახალხო დამცველმა გააკეთა ამაზე განცხადება, მან თქვა, რომ ეს არის შიდა და გარჩევა და პირისპირება, ამიტომ ის ვერ გააკეთებ შეფასებას, მაგრამ შემდეგ უკვე ჟურნალისტებმა ერთობლივე განცხადებით მიმართა სახალხო დამცველს, რომ ირღვეოდა ჩვენი ამ შემთხვევაში უფლებები და ჩვენ არ გვეძლეოდა საშუალება პროფესიული მოვალეობის შესრულების. Ანუ რამდენად გამართლებული იყო ჩვენი პოზიცია, რამდენად გამყარებული იყო იგივე კანონის ძალით? Მე ამაზე მინდა თქვენ დაგისვათ კითხვა და ხომ არ არის ეს, ანუ არის თუ არა ეს პროფესიული მოვალეობის შესრულების რეალური მაგალითი, რასაც ჩვენ უყურებით? Არა აქვს მნიშვნელობა, კანონი იქ არ აკეთებს დიფერენციაციას, ვინ შეიძლება იყოს ამ დანაშაულის სუბიექტი, ანუ ვინ შეიძლება ის ჩაიდინოს, ეს მართველი კომპანია, პარტნიორია, პოლიციელია, მოქალაქეა. Ანუ არ არის იმათ ადამიანებიც, ვინც იქ იმყოფებიან. Ანუ ნებისმიერი ადამიანი თუ ის ხელს შეუშლის ჟურნალისტს მისი პროფესიული მოვალეობის შესრულებისას და პროფესიული საქმიანობის განხორციელებაში თუ კი შეუშლის ხელს, ეს არის კანონით დასჯადი ქმედება, არის სისხლის სამართლის კოდექსით გათვალისწინებული დანაშაულებრივი ქმედება. Რა თქმა უნდა, უდავოა ის, რომ იმ დღეს, იმ მომენტში მაესტრო მაუწყებლობდა და მაესტროს ჟურნალისტები და არა ერთი, მე არ ვიცი რამდენი თანამშრომელი ყავს მაესტროს, დაწყებული წამყვანებით თუ ასე ვთქვათ რეპორტიორებით თუ ოპერატორებით, ყველა, აი ხა ვინც აქ არის ამ წუთას, ყველა ეს ადამიანი ახორციელებს ჟურნალისტურ საქმიანობას. Რა თქმა უნდა, იმ მომენტში, როდესაც როგორც კი დაბრკოლება შეექმნა ტელეკომპანიას მაუწყებლობისა და შესაბამისად ჟურნალისტებს შეეშალათ ხელი მათ საქმიანობაში, იმ მომენტიდან არ აქვს მნიშვნელობა ამას, რომელი პირი და სუბიექტი განახორციელებს, ეს ნამდვილად არის ჟურნალისტურ საქმიანობაში ხელშეშლა. რა თქმა უნდა, არსებობს სამართლებრივი გზა, არ არის გამორიცხული, რომ პარტნიორებს შორის, დამფუძნებლებს შორის, მართველ კომპანიასა და დირექტორ შორის იყოს თუ რა ვიცი პარტნიორებს შორის რაღაცა დაპირისპირება, ეს არის სამოქალაქო ურთიერთობა, სამოქალაქო სამართლებრივი, თუ კი რაიმე პრეტენზია ამ შემთხვევაში ქონდა ეროსი კიცმარიშვილს, არსებობდა სამართლებრივი გზები, ხო? Ანუ ეს პირდაპირ ავალდებულებს სამართალდამცავი უწყებს წარმომადგენლებს, რომ მათ მისცენ ამ შემთხვევაში საშუალება ჟურნალისტებს, რომ მათი პროფესიული მოვალეობის შესრულება. თუ კი გარეშე პირი უშლის მათ ხელს ამ საქმიანობის გასაგრძელებლად. არა აქვს მნიშვნელობა ამ შემთხვევაში, გარეშე იყო ეს თუ ასე ვთქვათ, შიდა კომპანიის თანამშრომელი იყო, რომელმაც კონკრეტულ ჟურნალისტებს იმ მომენტში შეუშალა ხელი საქმიანობაში, იმიტომ რომ არ აკეთებს, დიმიტრი, მე მგონი არ ვწდები, არანაირი ასე ვთქვათ და კონკრეტიკას არ შეიცავს ამ შემთხვევაში დისპოზიცია ამ ნორმისა, ანუ სუბიექტი არ არის განსაზღვრული, ანუ ვის ეხება ეს ნორმა და ვის არა, ანუ ნებისმიერ პირს, ვინც შეუშლის ხელს და
Arts meti, arts naclebi, tweetine boba mai înci, ohom, anu adamiani, tweetine boba, ici rebi, anu arts tu argi reben, arniș neastroi sunt, da, cu ața o pasă, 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 da, Uite, vizi n-a xoam doar te-au cățrat. Ar vizi, mai vizi n-a xoam unde, dar magram anun. Da, așa. Să delo bai, golul dat cu gaiul, gaiul cu zebrina, angrala, cețuaru, îți trăiri, mi-ar mișo bine. Am chem xoașit, ski, gobeze gădas romari. Îți trăiri, să delo bai. Oh, tu cai bine. Nu credeau disa gaptu ara ucleba, șesplisa, unda gamuza, ca samartal dam sa ulgam, sam șum, toi sapatrulul poliției, și ce sa bam sa sapatrulul poliției, smeșuie ubit, a ce venușeni contracte, dat cu ami, a carmi șuie. Magram, am, modit, este detalii, dacă da vasul, tam se opere și de reclamă, gamuvat, hadot. Erosikit Marișuli s-a obrus, rodisat poliția, ca moi cehes mi s-a utreb, mada polițist, armat geniliok, mișem, șetgenist, rosekit, heboda, mi s-a utres, rom, actual, amadamia s-a copnit, supleba, miro, pasuhi, rom, amadamia s-a acus. Deși emilia, dar nu ne vedit, frate, s-ar fi canari, s-i cunoaște. Erosikit Marișuli, tu ai setivet, huili, rogurt, maestru, ca vidu, da, mi s-i hemduane lobitori, a tas, tehmencel, spirul, december, se tercide, este abrunat, da, ma uțeb, sadna, da, abrunat, este ma uțeb, roca midis. Romelul Bizgavsi tipis, Rundebit, pilda, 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 obiectis, șignit, arsebul subiectul șoris, armocamnili, amitom, misini, vedai ca un universitis pharez, vergamuadze, vergamuadze, rosikit marișus, vergamuadze, mamuca, controlicem de ortrozgam, obișnui maestru, șenom, snori, sartuze, impope, butamitom, misini, ertgorat, asedam, da, gorat, dicamten, cesric, am dinat camarte, bulie, da, mi-mi stare pe ești argumente. Pirul rășim, cât uite, rom, am șim treva și mi-ar uiți vin gamuza ha patros. Mesac o treba gamuza. Gamuza ha generalul ma director ma. Maestros. Gamuza ha albat motchovna e coasetir. Rășim o goi treva, e la ța teritoria de uțca pire. Adamiani, romelic, vișlis hăls ma uțca blobași, anu canăț hadi, sacivari, o șesuli, concretul e pirisca. Ho, am șim treva și ma uțca blis directorisca. Legitimul kmedeba, poliție si si kneboda, rom, Im tutas, es uchopirebi, vinciprent tamhlebi pirebi, ar vici, batonigits mareshulis de tavadats, gamoeqvanat chenobidan, da mietitebinat, rom tu raime pretenzia mas konda, miemarta shesabamisi sarcheli tsasamartos. Ukatsravt, eruskits mareshuli atskhadebs, rom es misi kompaniis datsvis tsarmomadgelebi iqven, Dimitri, kondat matup, da atskhadebs eruskits mareshuli, rom am adamianebs kondat iqopnis upleba. Tsinadgit aqvaneli datsva, ki batono eqva. Tsinadgit aqvaneli, tsminda formalurad ver shevedavit, sheuzliat tsinadgisats ayo Telecompaniei datu are, martuș companie. Ce reșeți să gătiți, avem martuș companie, să răsucim de vreo 30 de cățiani datu are. Sări, ești ateul, da? Ma chiar așa, suplă băi ceunat. Ibatonul, cine da, ți da ormuz da, ți caldes magram.
კონტრაქტები გაფორმებული არიან თუ არა, ნამდვილად ესენი დაცვის წევრი. Aha, Armoadinom, pildă pe canon de blobit, s-a zugat doiva. Bă, dar modi, dațua zevisa, bro, ger, alu, dațua marț aradgina, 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 dațua marț Ari, dat oarele în hei streubi, tavane pot poliția, stau i-a dat de procuratură, se scrisa mai multe pasuri de bași, om s copilic, men, dați-vi se ure, dați-vi se ure, că era isul copilic, ministrii, da prezidenti, romel mați, ucanonut, helho, schvisi sa cu treba, da ise gadațura, vin sarunda copilic, rau plebat, mosileva sarunda gaj, da ise vime ure, besari canonizarul. Tu ce-en, ucațel, s-a zugat de mic, s-a zugat de mic, s-a zugat de mic, s-a zugat de mic, s-a dat gunda, i-a ce-o da, ce-o tot nauasul, canon, da, s-a zugat de mic, s-a Radkma, unde este urtiertoba, unde este canonis parglepsi. Arabi s-ar reacționa cu nebobi suplimentar. Anu, poliția, sam șim trovași, unde agresurile bine, ismot, honda, radskonda, mesa cu tres. Mesa cu tres, aradgina, tavo. Radkma, unde am unatelit, aradgina, docuela, iudiului documente, aradgina. Sajger, heșecule, baga, pormebulia, și s-a bamisat, marzumieri, plobelia, ismo, sam as, arare, auțilebeli, cu mesa cu tres, marzumieri, plobelia, studia maestros, conda, da, abska, pormebuli, sajger, urtiertoba, da, maestros, directori, ara, martul compania, SSS, nu Da, arsebu, samo na celi, sami țar meu reestri, nu, sada șepese studia maestros, generalul directorii Aris, Ilia Kikabice. Ai iac is rotcoar megavan tavi suple Ilia Kikabice, dacă aveți bulit, anam de bubitam. Absolut, prezumția ro, isaris, canonieri, rați, reestr și aris registrerebul. Tviton, șigintra, acti, gamuza, tu, rahața, ganta, uzuplab, zaneba, gamuza, tu ești araisa, hasamet, arme, reestr și anat, arepsi, nebismeri, iristuis, esari, ascult, ara, canonieri, acti. Acti, gaum dinare, tvitine buba, clasicul, mere, urugul, ce mi-l ieși, va faso, dar tu, poliția, ar mukmedob, se sare, mukmedob, ugrilo. Ibadon, eiham, mi da obrundet, ide vrcakit, sromzada, țara, ertigan, marteba, kakatebula, magram, ide vrcakit, da obrundet, am temas, helșe, crule, bidan, gamul dinare, umelit, ar se bobda, martvel, compania, sada, mesakutrebi, șoris, umelit, mesakutrebi, zganțha de vitalis, șetskotili, magram, meruskit, marșul, ia, scade, psum, șetskotilia, dar uebe, bitakitan, gamul dinare, isar, cebak, lavat, telecompania, maestros, martvel, compania,
კამპანია და როგორც ეროსი კიცმარიშვილი აცხადებს, მას სრული უფლება აქვს განახორციელოს მართვა. ხელშეკრულების პირობების მიხედვით, რისი უფლება ჰქონდა მართულ კომპანიას? შეგიძლიათ კიდევ ერთხელ განმარტოთ? კი ბატონო, საკმაოდ ისე მოცულობითი დოკუმენტია, ხა იუდიული ტერმინოლოგიით გადატვირთული, მარტივად შევეცდები ამას. კი, რომ გაიგოს მაყურებელმა უფრო უკეთესად. ხელი უძრავ-მოძრავი ქონება და აქტივი, რაც გააჩნია მაესტროს, მას გადაეცა სამართავად. Ანუ მართვის უფლების ხელშეკრულება რას გულისხმობს, რომ მისი ნამდვილობისთვის არა მარტო წერილობითი დოკუმენტის გაფორმება საჭირო, მისი რეგისტრაცია არის საჭირო შესაბამის მარეგისტრებულ ორგანოში, ამ შემთხვევაში საჯარო რეეში. ეს ხელშეკრულება საჯარო რეეში არ ყოფილა რეგისტრირებული და შესაბამისად მას არანაირი იურიდიული ძალა არ გააჩნია ყველაფერს რომ თავი დავანებო. Îm pirobebși rodesat, orietas tertmenzli s-a gustotat, mohta ședareba, ismina amashaziga usvara, martfis compania s-a dat șepese studia maestro solis, ugaltrul ședareba, ramdeni mohta investiția rogul vitardeba maestro, agmoctaro, hutasi atas dolar zemeti, odaval danaglis, israt sunda miego, maestro sta armiego, cavida partnerului bizgan, permanentul sitcoieri, arcopilo, ucep, chubi mi armiga, vigat sam dau hatot, rosat, gat sat noiembrie, și ragat scans hadebe, vismere, vigat sa gadairia, da, barica, helumor, drugul batonerus sunda izdat gas. Mohta cu el apeli. Are el tchel tchoves, partnerul are el tchel tchoves, am pus dăm glebero, moita ne tespuli, mă acum arăt maestros. Ce e nizule buli da, uite, noiembrie, da, sad scrișit, eri lobit, pormit, mi-e gui martov, cu martuis companie, istui simtor, scoagam sau liar, da, uite, da, ca va tchile. Ismin din are da, valia nebe, bigive, satelit, Nielsen, rating, gepsun, sa kete, da, roi, te, da, ruam, bravi, romil, certificat, ca sahel paso da, valia nebe. Rum, septembrie, stui, da, anu, orieta, stepmet, celis, piruelia, uzdati, a gusto, da, mesul, pascu, zgeblovice, mi lega, nu, scadu, eroski, zbarciu, s-ar certi dolari, ar ceaudia maestros. Partnerii mei, dar pus nebuli și mutane, natanebita. Septembrie, octombrie. Da, septembrie, octombrie. Da, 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 am șemtroiești, rogoți maestro, dar mar chens, am șembehu ar mogte, bișim și litara, dar ați helhom da gavadri, ce mi-a dat eu cinu, dar ați o uribi, dați al da uli, ar gada uli, ar da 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 uli, და სხვა შორის დღეის მდგომარეობით ჩვენ სამი თვით ადრე უნდა ყოფილიყო გაფრთხილებაო მუდამ ამას აპერირებს 2011 წლის 18 იანვრის ცვლილებები წაიკითხოს ძალიან კარგად დაწერია მოდით ეს არიცი საზოგადოების გარკვეულმა ნაწილმა კითხვა სწორედ ამასთან დაკავშირებით ჩდება რაიმე ცვლილება არსებობს რაზეც აპერირებენ ამ შემთხვევაში მე საკუთრები 2011 წლის 18 იანვრის ცვლილებები ხელშეკრულება შეიცვალა შეწყვეტის ვადები დადგინდა რომ თუ ნებისმიერ დავალიანებას თვალდებულებას არ შეასრულებს 20 საბანკო დღე ეძლევა მას და მეორე პლუს დამატებით 5 საბანკო დღე და ხელშეკრულება შეწყვეტილად ითვლება. ანუ იმ სამთვიანზე, რომელსაც ის ტირაჟირებს ამ ხელშეკრულებას, ცირკა ხელშეკრულებაში შევიდა უკვე ცვლილებები, შევიდა ინვესტიციის გრაფიკთან დაკავშირებით. ეს არის ყველა წესი დაცვით არსებობს ეს დოკუმენტი. რა თქმა უნდა, ეს დოკუმენტი არსებობს, საჯაროა, უკვე საჯაროა და ნებისმიერ პირსვისაც ექნება სურვილი მივაწვდეთ სხვა შორის სასამართლოში შევიტანეთ ეს დოკუმენტი. გუშინ ჩვენ შევიტანეთ განცხადება, ამაზე ცალკე ქვევით მოგახსენებ, რომ სამართლებრივად დაეკრძალოს მას საერთოდ ლაპარაკიც კი და ნებისმიერი მოქმედების განხორციელება ამ ხელშეკრულებიდან გამომდინარე. რახან ადამიანს არ ესმის და თვითნებობს და იძახის, რომ მაინც მაქვს უფლება, ეხლა ჩვენ ეროს კითხარიშვილისგან განსხვავებით, მასთან სახლში არ გადავძრობით ღობეზე, ხო? ჩვენ მიმართავთ სასამართლოს, მიმართეთ და სხვა შორის დღემდე, აი დღეს უნდა ყოფილიყო პასუხი და აქ მინდა ალბათ ხვალ გვეტყვის და ობიექტურად სასამართლო მე ჯერ კრიტიკის საშუალება არ მაქვს, იმიტომ რომ 3-4 დღე დაყოვნება ყადაღასთან დაკავშირებით იყო და მე სულ თავიდან ვთქვი, როცა ჩავერთე ამ პროცესში და საქმე წავიდა სამართლებრივ ჭირში, ძალიან დიდი გამოცდა ელის დამოუკიდებელ სასამართლოს ამ შემთხვევაში. სასამართლომ უნდა ჩააყენოს თანაბარ პირობებში ადამიანები. დღეს არის 1:0, მოდი ესე ვთქვა, რა ჟანგულ ეროსის სასარგებლოდ, ანუ ყადაღასთან დაკავშირებით. ანუ პირველი განცხადება წილების ყადაღასთან დაკავშირებით. ჩვენ შევიტანეთ კონ განცხადება და ვითხოვთ, რომ აეკრძალოს ყოველგვარი მოქმედების შესრულება, სანამ არ გაირჩევა. შეწყდა, არ შეწყდა სწორედ ეს ხელშეკრულება და ასე შემდეგ, იმიტომ რომ პარალიზებული იქნება სასამართლო, არ დამთავრდება წელიწად ნახევარი და ამდენი ხნის განმავლობაში, ეხლა იმან იძახოს, მე ვარ მაესტრო, არა მე ვიძახო მაესტრო.
Sored 24 საათში უნდა მიიღოს სასამართლოს გადაწყვეტილება, მე იმედი მაქვს, რომ ხვალ ჩვენ გვაცნობებენ ამ პასუხს და არ იქნება ორი. Რომ ეროსი კიცმარიშვილის მაესტროს სახელით ყოველგვარი ქმედება აეკეთა. სამაზია საუბარი. ყოველგვარი მოქმედებების აკრძალვა სარჩელის უზრუნველყოფის მიზნით. რაც სასამართლო უნდა მიიღოს 24 საათის განმავლობაში. Anu ხვალ. Anu უნდა მიიღო უკვე დღეს, ჩვენ საღამოს დავრეკეთ, დღემდე არ არის ამ წუთამდე არ არის პასუხი, მე იმედი მაქვს, რომ ხვალ პარიტეტს დაიცავს სასამართლო და არ გახდება ორი. Თუ ეს გადაწყვეტილება არ ვიცი რა არ უსწრებს სამ შემთხვევაში ადვოკატი მოვლენებს, მაგრამ მე მინდა მანაკობახიძეს ვკითხოთ. Თუ არსებობს ესეთი კითხვა, თუ მაინც იქნება დარღვეული ეს ვადა. Ამ შემთხვევაში სამწუხაროდ დიმას ძალიან დიდი გამოცდილება აქვს ამისი და ეს ძალიან ხშირად ხდება, როდესაც ყადაღასთან დაკავშირებით ან შემხედრ განცხადებასთან დაკავშირებით სასამართლო თავის ვადებს არ იცავს. Anu, Marto Maestro შემთხვევაში არ არის ასე, სხვა შემთხვევაში და ორი მოქალაქე როდ მეჭი დაობს რაღაც ბინასთან დაკავშირებით, იქაც არის ხოლმე, როცა დროზე არ გვარდება ყადაღის განჩინება ან პირიქით. Ამ შემთხვევაში ალბათ ეს რაღაცა დაყოვნება, ნუ მეც არ მინდა ვიფიქრო, რომ გამოწეულია იმით, რომ აი სასამართლო დაინტერესებულია. Მოდით ამ შემთხვევაში ვიყოთ ოპტიმისტები და ვთქვათ, რომ სასამართლო ორივე მხარეს ჩააყენებს თანაბარ პირობებს. ჩვენ გვაქვს სახეზე მაგალითი ეს გაფრთხილება, რომელსაც მოყვა ერთგვარი დააყოვნება და როგორც გამომძიებელი აცხადებს, მას აქვს 30-დღიანი მოხდა. Თეა, უკაცრავად შეიძლება თავთან მანამ მე ვთქვა, რომ უაურებთ ერთმანეთში სამართალდამცავი ორგანოების მოქმედებას და სასამართლოს. ჩემთვის პრიორიტეტი ამ შემთხვევაში განსაკუთრებული არის სასამართლო. სასამართლო არის ხელისუფლების ერთ-ერთი შტო. და მან უნდა დააბალანსოს, აი ეს მინდა ვთქვა, მან უნდა დააბალანსოს არსებული სიტუაცია და ისეთი გადაწყვეტილებები და განჩინებები წინასწარი გამოიტანოს, რომ ხარები აიძულოს, რომ სასამართლოში გადავიდნენ და გაარჩიონ თავისა. ამ შემთხვევაში ეს ის შემთხვევა, მოდით ვთქვათ, როდესაც ორივე მხარეს არის კერძო სამართლის იურიდიული პირი, ხო? Anu აქ აშკარად ეს არ არის არც სისხლის სამართლის საქმე, არ არის არც ადმინისტრაციული საქმე, მოდით ვთქვათ, ორივე არის თანაბარ პირობებში, ხო? ორივე კერძო სამართლის იურიდიული პირია. სასამართლომ უნდა აჩვენოს, რომ ის აბსოლუტურად არ არის დაინტერესებული, არ არის სახელმწიფო დაკვეთა, არ არის აღმასრულებელი ხელისუფლების დაკვეთა, როგორც სამწუხაროდ თელდიკ საქმეებშია და ამ შემთხვევაში მისცეს ორივე მხარეს თანაბარი საშუალება, თანაბარ პირობებში წარმოადგინონ საქმის ვითარება. ამისთვის საჭიროა ის, რომ შეაკავონ, მოდით ასე ვთქვათ, ეროსი კიცმარიშვილის ეს მოქმედებები, ანუ თუნდაც ის საზოგადოება გაუგებრობაშია და ვეღარ გაიგო და ვთქვათ, მაესტრო იქ არის თუ აქ არის და მეორე ხა დააყადაღა წილები, ხო? ამ შემთხვევაში არანაირად სამართლებრივად არ იყო გამართლებული დამფუძნებლების, ასე ვთქვათ, ქონების დაყარება. პირობებში, როდესაც მაესტრო არის მოპასუხე და არა დამფუძნებლები. იურიდიული პირის მიმართ სარჩელზე, ხო? Anu შეპესე მაესტროს გააჩნია თავისი ქონება, რომელიც დამოუკიდებელია, რა თქმა უნდა, პარტნიორების ქონებისგან. აქედან გამომდინარე, რადგან სასამართლომ ეს დააკმაყოფილა, რაც მე ვთვლი, რომ არ არის სამართლებრივად სწორი, თუმცა დააკმაყოფილა, ეხლა დაყოვნება თქვენ განცხადებაზე, ასე ვთქვათ, პასუხის შესაბამისად არ განხორციელება აი მოთხოვნისა შესაბამის განჩინებით, რაც არის დადგმული, ხო? დაყენებული უბრალოდ, რომ აეკრძალოს კიცმარიშვილს ნებისმიერი მოქმედების განხორციელება მაინც. Სანამ არ გადაწყდება საკითხი. Anu დავის საბოლოო გადაწყვეტა. ეს არის აი ასე ვთქვათ, რაღაც სტატუს კვო შენარჩუნება. რა თქმა უნდა და სამართლებრივი სიტუაციაში დავის გადაწყვეტა. დარბაში და სასამართლომ გადაწყვიტოს ეს. ძალიან დიდი ტესტია, ისევე მეორე. კი ბატონო, თუ კი არ იქნება ეს გადაწყვეტილება, ან გაჭიანურდება, შეგვიძლია დავასკვლათ, რომ დაინტერესებული მხარე ამ შემთხვევაში დაინტერესება იქნება. მე როგორც კი ბატონო, ხვდები რომ თქვენ არ ასწრებთ, მე ქაბატო მანდას ვეკითხებ სწორედ ამიტომ. გაგიჭირდებათ? არა, იცით რა. არა, კომენტარები არ მინდა თქო, გავაკეთო წინასწარ რა გადაწყვეტილებას გამოიტან სასამართლო, რა განჩინებას გამოიტან სასამართლო, სხვა შორის უნდა ვიყოთ ობიექტურები და სამართლიანები რა. სამართლებრივად ჩვენ ვართ ადვოკატები, ჩვენ არა გვაქვს უფლება რაღაცა პოლიტიკური განცხადება ან სხვაგვარი პეპირა და თქოს ამას ხასურო. სანამ ვარ ადვოკატი, დავიცავ ამ ეთიკის ნორმას რა. ამ კონკრეტულ შემთხვევაში ვთქვი ის დადებითი მხარე, რაც ეწერა სასამართლოს იმ განჩინებაში წილების დაყადაღებასთან დაკავშირებით, სასამართლო არ იყო ვალდებული განემარტა, რომ თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ტელეკომპანია მაესტროს თანამშრომლებს ან მაუწყებლობას რაიმე პრობლემა შეიძლება შექმნას და თქვენ თავისუფლად შეგიძლიათ იმაუწყებლობა. აი მეორე, რატო ვთქვი, გამოცდა აქვთ, ხო რა? დღეს არის, ნუ პირობითად ვიძახი რა, ხო? ერთის
Haris Mothona, ai zis, da, nu, că și-a făcut tacna copilă bune. Meșe, uite, ne contați, când ce n-a dat sau urca, s-a mătușit, s-a uitat, uite, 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 ce-i tana, ho, hval, zec, nu, albat, hval, că ce-a băbat, eu n-am gândit cineva. Mie, mine, țalian, didi, surul, i-se, cam utcoa, dar țalian, didi, imedi, cam utcoa, țalian, martirul, da, obiectul, da, usa, bute, pragan, tava, mi-i zis, vara, arava, că și-a culeba și troievit, ca vacel, mehuarța, val, maestru, ora, da, mehuara, mi-i zala, veni, ma, sau, că tapus de blat, hopnas, da, mi-i patrone, hopnas, ho, isari, șem, suli, adamiani. Modi, ca vacel, tai, ce mă cavebeli, sit, pa, cargia, rog, ți-i scris, am atașe, mă cavebeli, urde, iar cel geam, sala, da, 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 ca vacel, te sa sa matloce, si civil urat, sa sa matloce, ca vorbi, ise vime ure, da, pus ne blebi, sahel, da, maestro, sahel, tu, ce nu, da, na, șave, bi, chatar, de subiectul, sa sa matlo, ce basu, suagep, ne bismerim, o pandemie, ca sa gheori, spina, suri, rogor, ce e, leva, pasu, heva, gotamaze, tu, art, da, na, șave, bi, rogor, tu, când am băbat advocati, modi, tamaze, ca dețe, mi sta, na, ce și vi s-au vrut, mă ne-am dechide, verti, sa, chit, hirom, ze, da, sa, se, da, na, ce și mă gutau sau bari, eroski, tmari, șul, ma, da, mi smem martuis companie, am cam o ați schade, să scot concursi, ca stingi, schade, poziție de maestro, zero curțman ganat, schade maestro și mușau bastan, dacă au și rebit, sama sam de CV, ia că e bun imasuc, e actuar, am suplimentar, schit mare și us, presa și ca cele bune informații, tam zic, mă ca să ne tot nu, eu ne bit reclamă, dar reclamă și de. Unde aveți pildă pirată și Dimitri Gabunia, mai înnăcu pahit zare în plin gata ce-mi sunt umrăbi, ce-mi s-au vrut maestrosă. Este că Dimitri da interesa să ai dângă ce da informație și dată dacă au și răbit presa Jim Gavțela, interviu, eroski spanișulist Armumad Genelthan, romelița adasture, presagista sau barși, rom, am droistui sama sam de canțate pau cu eșesuli, concursi tec în prismă ori în ahevristui stasrul de bam, martel compania se da studia maestro și risca formă bolii contracti sa puțoase, martel compania, horțile, telecompania maestro smartos, și să pamțet, canonierul pleba cacinia, gana horțil și de sau organizația oțurile pe bimim de chithot, am contracti smihedui, tundă trumar se bobde se scoșe problema, martel compania se da mesa cu trebuie actuara upleba și de sa organizația țurilebe bi smartul companie. Contractis, tau nebut, tau iar, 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 contracti, mi s-a mimuhli și s-a mamisat. Martfeli, rugolis da complecteba, i se vei rugul ca cadro politica, holut am holut, martfel compania și uzlia, țeri lubitit, maestro, țeri lubitit, am comis apuțoze. Il da piru țeri, așa și culeba. Studia maestro. Șepe se studia maestro, stahmobit, ce uzlia, martfeli, rugolis da sa cadro politica, i scatareba. Ronț, ceatul lui Trump, martfis compania, i se culeba, i uzi ulițalism. Cone, mesa me muhli uza la serus, kits marișus, el pironulat, da, nici nu, ca antavis plus, da, mi-e gășit. Anu, am sama sam de Adamian. Ai chitos contractis, mi-e sama muhle. S-a dat pilda piruțeria, pirul punciro. Holot, maestro, stan și tahmem, ta axucleva, martel, golista, golista, sagatropolis. E sama sam de Adamiani, ce gudile te sunt cu atu, martel compania, și cau șeți tomași. Mi-e și emilia utcoru, sama si Adamiani, și cau șeți tomași. Eha, es mi si tema, mi-e ce emilia, da, mă vați ca doar să-ți cu atu. Sohum și țamsuleli, suruele bisrigi, da, dava pe un autobus, mă gândesc, mă sarni și nasul sub din stichit gala, hol, cam ce vrei sub deci. Da, tot mi-te că trebuie să-ți spus. Cargi, mec idem, mi-te dau brunte, im sa kit sa capătul am manner, mă zădă ce vrea să-mi stai să-ți spui sau brodit sau baria. Aptrile baze, romeli sunt axurile policole, am șeptuat și teroski, mă rog, sunt da, e to pe bine, maestros teritoria. Tu, როგორც მე ვიცი, მესაკუთრეებმა ორი დღის და ასევე ადვოკატმა ორდღიანი ასე ვთქვა და მის ხოვნა იყო ამ შემთხვევაში. გამალობაში მომხდარიყო ეს. გამალობაში მობილიზაცია მოიხდინა და მას. ჩვენ ჟურნალისტებს და დაგვრჩენია შეგეძლიათ გითხრა რა და ამ ორი დღის მერე თუ კი ეს ყველაფერი ისევ არ მოგვარდება, იმიტომ რომ მართლა ძალიან რთულ ვითარებაში ვართ, მართლა ძალიან რთულ პირობებში ვიწევს მუშაობა და მართლა წუხართ იმის გამო რომ საზოგადოების ყურადღება და ინტერესი ზარალდება ამ შემთხვევაში. Ჟურნალისტებს ალბათ ის რომ უნდა იყოთ ძალიან მედგრად და შემართულად და თუნდაც ამ პირობებში გააგრძელოთ მაუწყებლობა, იმიტომ რომ მართლა ძალიან დიდი საზოგადოებრივი მოთხოვნილება იმისა, რომ მაესტრო გადიოდეს, მაუწყებლობდეს და შესაბამისად მოახდინოთ მაქსიმალურად
ასე ვთქვათ, მიწოდება საზოგადოებისთვის იმ რეალობის რაც არის, რომ საზოგადოებამ სწორად გაიგოს. Კი ბატონო, ბრძოლის სხვა მექანიზმები არსებობს. Სხვა, ნუ ახლა დიმა ამოწურავს ამ ყველაფერს, ალბათ ჩიდა დონეზე, თუ აქ ვერ მიეღწია ამას. Რა ვიცი, სამართლებრივი გზა არის მაშინ ევროსასამართლოში. Სხვა მე რა შემიძლია გირჩიოთ, უბრალოდ ეგ არის, რომ ძალიან გძელია ეს გზა სამწუხაროდ, თუმცა დამერწმუნეთ, რომ ეს საქმე, თუ კი აქ არ დასრულდა ეს დავა და სამართლებრივი საშუალებები არაეფექტური აღმოჩნდა, აქ ძალიან სერიოზულია სწორედ ჟურნალისტების უფლების, გამოხატვის თავისუფლების და ასე შემდეგ დაცვის, ასე ვთქვათ, პრობლემა და აუცილებლად ეს იქნება ძალიან საინტერესო საქმე, რომელსაც განიხილავს ევროსასამართლო, იმიტომ რომ აქ მართალია ამ შემთხვევაში პირდაპირ სახელმწიფო არ ერევა, მაგრამ როდესაც ერევა კერძო პირი და კერძო პირის უკანონო ქმედებები არ არის აღკვეთილი და სამართლებრივი გზებით აი ამ დავის გადაწყვეტის, სამართლიანად გადაწყვეტის საშუალებას არ უტოვებს ადვოკატებს და შესაბამისად მაესტროს არ უტოვებს არსებული რეალობა, ხო? Am შემთხვევაში am საქმეს ნამდვილად არაერთი მუხლის დარღვევით, ეს იქნება სამართლიანი სასამართლო, თუ ეს იქნება გამოხატვის თავისუფლება, ნამდვილად განიხილავს ევროპის სასამართლო. Მე სხვა ამ შემთხვევაში ნამდვილად არ შემიძლია რაიმე შემოგთავაზოთ, თუმცა ვინაიდან სასამართლო ჯერ კიდევ აი სასამართლოს არსებითი განხილვა არ დაუწყია, იმედი ვიქონიოთ, რომ ამ შემთხვევაში მაინც ობიექტურობა იქნება დაცული და ორივე მხარე იქნება თანაბარ პირობებში. Იქნება პროცესი გამჭვირვალე, ალბათ გააშუქებთ, ნუ ყოველ შემთხვევაში ინფორმაციას მიაწოდებთ საზოგადოებას, იმიტომ რომ ძალიან დიდია მოლოდინი, რომ მალე დროულად მაესტრო დაბრუნდება იმ ვითარებაში, რასაც ქვია, ასე ვთქვათ, ნორმალურ პირობებში, სრულფასოვანი მაუწყებლობა. დიმიტრიმ განაცხადა, რომ თუ კი ჩვენ ვართ დამნაშავეები, მზად ვართ პასუხი ვაკოთ. Tu ce în samarle? Magram ra ra șezile va ieși o să spun. Aram, mi-am știut că ești gulis, cum că ești samarle bine dava, subra o să plec obisnuit să strugă să gebi gos. Tu ce în agmo ucite, tro ce în agmo ucite, valde bule bebi gagoci an gagoci, da, martorii companii, smimar, da, helunul, da, dar șeva sulet, an, zali, dar șeva sulet, am știut că ești. Da, ghis rebuli sancție, birați, cneba, hopina, sur valde bule bebi zia salba, dar ai mazeru, vigat sam șeile, ba, gata, dilec și cam acum am scubi os, romele, gata, partnerul. E sari, că ești samarle bine dava, tu ce în pina suri sancție, bine, gata, scoti leba, ce în sacinam de gata, მოვიდა და ითქვა ესეთი რამე, რომ არა კაცო, ჩვენ არასწორად შეგვიწყვეტია ბადონიეროსისთვის ეს კონტრაქტი და ჩვენ მზადა ვართ ფინანსური პასუხისგებლობა, ასე ვთქვათ, სხვა გამორიცხული აქვს პასუხისგებლობა. ხო, ანუ ხო ხვდებით, რაც არის თავარი ინტერესი, წილებთან დაკავშირებით შეიძლება თუ არა რამე პრობლემა დაუდგეთ საკუთრებას. არანაირი წილებს და უფრო მარტივა დავხსნი მოსახლეობისთვის გასაგები რო იყოს. Მაგალითად, მე მაქვს დაქირავებული ბინა და უცებ არ მინდა მე საკუთრება და უკანონოდ გიწყვიტავ ხელშეკრულებას რა და გეუბნები აღარ შემოხვიდე და გაგაგდე ამ ბინიდან რა. Ამ კონკრეტულ შემთხვევაში სასამართლოში ის კაცი წავა და ერთადერთ შეულია ზიანის ანაზღაურების მოთხოვნა რა. Იმ დარჩენილი ქირის გადახდა და ასე შემდეგ. Არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება მოითხოვოს, რომ მე გამხადე მე საკუთრება. Კიდა თუ არა გამიგეთ. Კიდა თუ არა რა. Კამიგე, აი ესეთ რაღაცასთან გვაქვს საქმე რა. Რომც არ მინდა შენთან ურთიერთობა რა, ღობეზე გადმოძვერი თუ არ მომწონ შენი თვალისფერი, ხო? Ამის გამო მზადა ვარ ვაგო პასუხი სასამართლოში. ძალიან დიდი მადლობა ჩვენ ყველანი ველოდებით დასასრულს ამ ისტორიასთან დაკავშირებით, ისე რომ პირველ რიგში მიეცეს მაესტროს სრულფასოვანი მაუწყებლობის საშუალება და პირველ რიგში და ასევე დაკმაყოფილდა საზოგადოებრივი ინტერესი ამასთან დაკავშირებით. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის. ისურვებთ მობრძანდით და მიიღეთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობა. დიმიტრი გაბონია, მარინა კობახიძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმრები. ზუსტად 9 საათზე მაესტროს ახალმებს ირაკლი ჩეხლაძე გაგაცნობთ, 10 საათზე გელოდებათ პირდაპირი საუბარი და იკაბერიძის სტუმრები იქნებიან გოგა ხაიდრავა და საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენელი ამკა ანდღულაძე. Მე ხვალამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.